ξενεβά. Κάμω τσουάρο γαδαρσί και ραραμόν πεζερβιά. Είσαι πέτσαν τα μαζί. Ήταν εμοციური დღეა, იმიტომ რომ აი ჩემს საყვარელ ქართველებს ხვდები აქ ოკეანის გაღმათ. არაჩვეულებრივი კონცერტი გელოდებათ. ცნობილი ტრიო თბილისის სოლისტი დღეს წარდგება თქვენს წინაშე სოლო კონცერტით, საიუბილეო სოლო კონცერტით და ასევე მონაწილეობას მიიღებენ ამ კონცერტში ჩვენი ევროვიზიის გამარჯვებული მარია მამადაშვილი, ხო მარია? და ტრიო მაგნოლია, რომლის წევრი მზია ბეკურაშვილი არის აი ამ ღონისძიების ინიციატორი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ვიქტორს და აი ამ კულტურის ცენტრს, რომელმაც გამონახა საშუალება, იყო მზაობა, რომ ზაზა მამალაძე მოეწვია აი ამ საიუბილეო სოლო კონცერტით ამერიკაში და ეხლა წინ გელოდებათ არაჩვეულებრივი საღამო და გადავცეთ მოვიწვიოთ ზაზა მამალაძე. მოგესალმებით. აგიხლა რომ გადავხედე, უამრავი ჩემი აი ძალიან ნახლობელი ადამიანია. საერთოდ ქართველები ცოტანი ვარ და ყველა ერთმანეთის ახლობლები ვართ, მაგრამ კიდე განსაკუთრებული დათვით არის, რომ ადამიანები, რომლებიც არ ვინახავს, ძალიან ბევრი წლებია და მე ეხლა ანსამთან ერთად მოკლედ ვიტყვი, ჩატარებული მაქვს დაახლოებით 5000 სოლო კონცერტი მსოფლიოს გარშემო და ყოველთვის ვატარებდით კონცერტებს ადგილობრივ მაყურებელთან რა და იქ დარბაში თუ გამოვერევდა ერთი ორი ქართველი ვღელავდით სავსეთ, იმიტომ რომ გამოგითხოვნე პოლისებში, რომ ბიჭო ქართველები არიან. ხოდა პირველად არის როდესაც თან მარტო, თან სულ ქართველებთან და მიუხედავად იმისა, რომ მართლა ახლობლები ხართ, ღელვა არის საოცარი, იმიტომ რომ და თან არა გუშინ კარგი საღამო ჩატარდა და იმან ცოტა უფრო სტიმული მომცა კიდე, რომ დღეს არ შევცხვები. დავიწყებ, ვერ ვსაუბრე, მე ნელ-ნელა. ძირითადი, ხო, ეხლა, ძირითადი რეპერტუარი არის სულ ნაცნობი სიმღერებია თითქმის, მაგრამ არის მივიწყებულების და ესეთ რამეს ვაკეთებ ხოლმე, აი მეტითო ძალიან მივიწყებული რო არის, ხო? ვისაც ეცნობა, მე ხელით დამიდასტუროს, რომ ეცნობა და ისე შევათავ სიტყვას თუ ამაყურებს, რა იქიდან რომ დაარმამატყილოთ, რომ ეგრე არის მოხა. Oh,
ხელმძღვანელობა. დიდი მადლობა, კეთი კათოკევლიშვილი არის ჩემი მეგობარი. რაც იმღერა ოჯახში, იმღერა და მე ვთქვი დაივიწყე მეგებს იმღერა, შენ აღარ იმღერებ და დავაწერე მოკლედ ქართულად წერც ქარა და ეხლა მინდა მიიმღერო. Thank you.
ერთი წამებული შენს წალოს ისევე ხოლოდ გულში გამისვენებს ხოლოდ გულში სვენებს გულო სანამ გული ქია გულო უნდა ტრიოდე გულო უნდა მიერთულო Μα τώρα σε μάνα φαμάς
ამსალა ამას და დროშის მახლობლად მეც ვიყო შეცეზუსი გადარგული შევიყო რა იქნება შეს მახლობლად მეც ვიყო შეცეზუსი გადარგული Саусани бавшой мудян уничкерес. Гуро ცოტა თბილისში აღზდა საკლებენ ხოლმე რა. ქართული პერსევიდან გადაადგდებენ. ქეჩხუბებიან სიმბოლიზ რა ასე დავაცა საკეთა რათა შვილო რათა და აი ბალდი. მიბანზეთ მარია კენაცოში.
იყო და რა იყო რა რა იქნებოდა მე თავი იყო პატარა გოგონა სუსტი და გაუმედავი Thank you.
παρατηρείς απιθλεύουλα ποτέ διαθείς που χιστότευσαι και η ώρα τηρείς για τα πρέμια που την αναβάθουν του σιγουαρούλη τελοβίτ μήνυμη που τσεμπτεύξει Εσύ πάρουν εις δεξιβά, δεξιβά του συχνά παιδί, που
Ah!
Çeptiz gördü, Marto ayısı olacak mı? Çeptiz gördü, suprazı dedi, çeptiz gördü, zanlayan da mire mi gomorun bir şişe takilik, beda çeme bağlı şuna çaltıda da simgiler de. Ekle izdar çay izdar yapın da tam usta, titvini zörmeyi takdı oğlum. Ama o da, ama bir şey olmadı, Marto ayırı. Nasıl?
თანაშეთვის გულიანვით ხოვია ეკვალები რაზინაზით დახარე ავაგუჯებს ისე რომ მოვია შენი გუჯა თუ არა მოვინახულე მოდის იმამოდის ზეცის ნაგადი სუბელა და მე სამშვილი ჩემი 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 საშა ჩემი უფროსი ძმა იყო და ვენაცობების სურს მარია აი ზუსტად აი ხათუნა ნახე საშა ხო გვახსენე ხა სიმღერა ქონა გამზადებული რომელმაც მარია მოუნა იმერს და აი იქ არის ზუსტად რა
Zina, zina,
ας δεν τα καθλίσα, αχ εγρέβα Виктор და ქალბატონ ლია და თითოეულ თქვენ თაგანს და უკრაინის წევს გზავნილი საქართველოდან დიდი მადლობა აი ამ ცენტრს იმისთვის რომ აი აქ ქართული სული შეინარჩუნებ და აი ეს არის აი 20 წლის თავთან დაკავშირებული საპატიო სიგელი მადლობის სიგელი ქართველი საქართველოდან ანუ თითოეული ქართველისგან მოგწონეთ Many thanks from citizens of Georgia to your people. Thank you. ხალხის სიყვარული და ხალხის პატივისცემა, ეს არის საპატიო ჯილდო სახალხო დიპლომატიის და აი ეს ხალხის სიყვარული საქართველოდან და ხალხის პატივისცემა ასევე ბატონ ვიქტორს გადაეცა ეს საპატიო ჯილდო. ქართული კულტურაში შეტანილი წვლილისათვის და ქართული კულტურის პოპულარიზაციაში შეტანილი უდიდესი წვლილისათვის. მქონდა შეხვედრა კულტურის მინისტრთან და უთხარი, რომ აი ესეთ ქართული კულტურის დღეები ტარდება ნიუ-იორკში, ქართული კულტურის ცენტრში და არსებობს ასეთი ადამიანი, ვიქტორ სირელსონი, რომელიც აკეთებს ქართულ საქმეს. და მან გამოხატა მზაობა რომ სექტემბრის თვეში, ესე ვთქვათ, იყოს დელეგაცია აქედან ჩამოსულ თბილისში და ბატონი ვიქტორი დაჯილდოვდეს კულტურის სამინისტროს უმაღლესი ჯილდო ალბათ ეს ხელოვნების ქურუმი. ასე რომ ფეხბედნიერი იყოს ჩვენი სახალხო დიპლომატიის ჩამოსვლა აქ და შენი მოსვენა და ჩვენ დაგაჯილდოვეთ შენ ამომავალი ვარსკვლავის საპატიო წოდებით და ვარსკვლავი გამოეცდა შენ. აი ეს არის ამომავალი ვარსკვლავი პატარა მარია ჩილოშაშვილი. საქართველოში ასე გადავწყვიტეთ რომ აქ თქვენ ქალბატონი ლიას სახით ყავთ კულტურის ელჩი, ელჩი კულტურაში. იმისათვის რომ აი ასე პოპულარიზაციას უწევთ ქართულ კულტურას. ეს თქვენ Ambassador of Culture. სახალხო დიპლომატიას აქვს ასეთი პროექტი. საზღვარგარეთ მიმოფანტული ქართული ვარსკვლავები, ქართველი ვარსკვლავები. და რაღაც ჩვენ აქ ვართ ამერიკაში გადავწყვეტეთ რომ აი ეს კედელი არის ესეთ ცარიელი, მომეჩვენა ესეთ ცარიელი, რომ აი ეს კედელი მიმოფანტოთ ქართველი ვარსკვლავებით და წელს აი ახლა ამჯერზე გავხსნით ასეთ საპატიო ვარსკვლავს და მინდა ეს ვარსკვლავი იყოს ტრიო მაგნოლიასი. და ძალიან მინდა რომ ამ კედელზე თქვენი ვარსკვლავი იყოს პირველი და ფერბედნიერი. აი ესე მიუღოთ ბევრი ტაში. ზაზას მინდა მადლობა უთხრა და გაუსვა ხაზიეთ რაღაცას.
ღმერთის წინაშე გულახდილი ვარ. Ძალიან ხშირად მესმის ქართული სიმღერა, ბევრი მომისმენია, მაგრამ რა სახელი დავარქვა ამას არ ვიცი, რაც მოიტანე დღეს ჩემს გულამდე. Იყო, აი ცი რა, ზოგჯერ მე თავს ვიცავ ხოლმე, რომ აი არ მენატრებოდეს ძალიან საქართველო ხდები, იმიტომ რომ ნერვიულობა შენ მე განმაიარაღე. Და იცი, აი შენი სიმღერებით რაღაცა საოცარი გზა დამოკლდა ჩემსა და სამშობლოს შორის. ტკივნეულია, მაგრამ სასიხარულო და თბილი. დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა ახალბატონო თანადგომისთვის, პატივისცემისთვის, იმ რაღაც საქმისთვის, ასეც ჩვენ ვაკეთებთ მოკრძალებით. Და მინდა ხაზი გავსვა ერთ რაღაცას, რომ იცით რა არის ეს საჩუქარი, როგორც ხელმძღვანას ყოველთვის რაღაცნაირად ვიქტორს გადასცემენ და მე, მაგრამ მე მინდა თქვა, რომ აი ჩვენს კოლექტივში ხო საქმე კეთდება ყველა ერთად. საქმე გასაგებია, მადლობა. არა, მინდა რომ აი ეს საჩუქარი და პატივისცემა გაუნაწილო ყველას, თუ კი ოდესმე ყოფილა დანსინგრენში, თუ კი ახლა არის დანსინგრენში, ხავს ვინც მობძანდით და მხარს გვიჭერთ, ხო ისე არაფერი არ გამოდის. მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ სულ თავიდან ეს ამბავი დაიწყო ძალიან უცნაურად. მე როდესაც შევხვდი ვიქტორს, ეს იყო 20 წლის წინ, იყვნენ მხოლოდ ამერიკელი მოცეკვავეები და ვიქტორი და ყავდათ ერთი ქართველი მოცეკვავე. კოსტუმები არ ქონდათ მაშინ, საქართველოს შესახებ არავინ არაფერი არ იცოდა და ეს ამერიკელებიც ეკონდნენ კოსტუმები არ ჩამოუვიდათ პირველი კონცერტის თვის, რომ ეცეკვათ ნორმალურად და ეცვათ შავი ქვედაპულოები და შავი კაბები. და ესე იგი მაყურებელმა არც იცოდა სადაურები, რასაური ცეკვა იყო. და მე სახლში ვიპოვე ვიდეო ჩანაწერი, ძალიან პატარა. ეს 20 წლის უფრო ადრეა გაკეთებული. ვიქტორს აცვია არასრულყოფილი აჭარული ცეკვის ფორმა. არის უდიდესი დარბაზი და სავსეა ბავშვები და უფროსები. აქვს გატანილი გლობუსი და რუქა და ესეთი დიდი ჯოხი უკავია და საზოგადოებას უყვება საქართველოს შესახებ, რომ არის ასეთი ქვეყანა, რომ იქ ასე ამბობს ზუსტად და ამ ქვეყანაში ძალიან თბილი, განათლებული და ხელოვანი ქართველები ცხოვრობენ, ადამიანები ცხოვრობენ და ისინი ქართველები არიან. მათ აქვთ უდიდესი კულტურა და მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მათ. Ქოვლი ნისლებს დამურას იმ ლამაზი წლებიდან, აუკრად რო გასულა ახდენილო მოცნება, გამოწვარო ღადარში ჯერ არა მომბეზრებია, ისევ ბეცან თამაში შავკოვები მარძევს და დარდიას ჩემს და თოვლი ქუჩაზე, ახლა სხვები დადია. თოვს, თოვს, გული მე ვერ ასევდა.